Temdilebis dakhmarebas konservativuli da khalkhis partiis liderebi Evrokavshirs tkhoven Aleksandre Shalomberidzem da Lasha Chxartishvilma problemis mosagvareblat 4 punktiani gegma sheimushaves. Sakutari pozitsia da motkhovnebi ki sazogadoebas Evrokavshiris ofisis tsin aktsiit gaatsnes. Opozitsiis zarmomadgenlebi Evrokavshiris Elchsper Ekuns tserilobit tkhovnit mimartaven da tkhoven sakartvelos mtavrobas demnilebisadmi meti quratghebisaken mauzotos. Compacturi ჩასახლები და გამოყრილი ადამიანები შევიდე მინიცეს მათი წერი მუნიციპალურ და სახელმწიფო საკუთრებაში არსებული შენობებიდან მეორე ვინც არის ქირით რომელთაც ფულიც აღარ აქვთ უკვე და უკვე აღარ შეუძლებელია ესე ცხოვრება მათაც გადაეცეთ შენობები ასევე იმ ადამიანებს ვისაც არ ვისაც აქვს ძალიან ცუდი პირობები და მათი საცხოვრებლები ინგრევა ამათ დაკმაყოფილებაც მოხდეს და პლუს კიდევ პუნქტი რომელიც ეხება სამაჩაბლოდან და სისხლეობიდან დევნილებს რომლებსაც უკვე ორი წელი ატყუებენ და არანძლებენ კომპენსაციებს რათა მათ შეიძინონ შენობები. აი ამ 4 მუხლის დაკმაყოფილება არის აუცილებელი პირობა.